როგორ აკეთებენ? დღევანდელ ეპიზოდში გაემგზავრა ქალაქ ქუთაისში, თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილ სტამბაში. სტამბა ოჯახური ბიზნესია, რომელიც უკვე 17 წელიწადს მოითვლის, ხოლო 5 წლის წინ წარმოება გაფართოვდა და სტამბაში ციგნების ბეჭდვაც დაიწყეს. კომპანია სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში ბენეფიციარია და პროგრამის ფარგლებში ტექნიკურად ახალი ბეჭდვითი პრინტერები შეიძინეს. პირველ რიგში პროგრამულად იწყობა ციგნის გვერდები, სურათდება და იგზავნება პრინტერზე. ტექნიკური მახასიათებლების დანადგარზე შეყვანის შემდგომ პრინტერში მოთავსებულ ფურცლებზე იბეჭდება გამზადებული ტექსტი და ლაკირება უკეთდება ფურცელს, რათა დაცული იყოს წყალთან კონტაქტის დროს. შემდეგი ეტაპი ციგნის ერთი გვერდის დამაგრება. ამ შემთხვევაში ციგნის ერთი გვერდის დამაგრება ხდება სტეპლერის სკრეპის მეშვეობით და სპეციალური ორმაგის კოჩის გამოყენებით, რის შემდგომაც ციგნი გადადის შემდეგ ეტაპზე, გილიოტინაზე. მასტერი ციგს უსუფთავებს და აჭრის სამ უსწორმასწორო მხარეებს გილიოტინის დანადგარის მეშვეობით და ციგნი მზადდება. აღსანიშნავია, რომ კომპანია არა მარტო ციგნების და ჟურნალების წარმოებითაა დაკავებული, არამედ მრავალ სხვა პროდუქციას აწარმოებს. მაგალითად, ჭიქებზე, მაისურებზე და სხვა მრავალ პროდუქტზე ხდება ფერადი პოლიგრაფიული მომსახურება. ჭიქაზე ბეჭდვა. პრინტერის მეშვეობით პროგრამის ცურვილის მიხედვით გადააქვს წარწერა ან ნახატი. სპეციალურ დანადგარში თავსდება ჭიქა ზედ დატანილი ტექსტით, რომელიც ხურდება და პრესის მეშვეობით 3 წუთის განმავლობაში ხდება ტექსტის დატანა ჭიქაზე. მაისურზე ბეჭდვა. მაისური თავსდება დანადგარში, სწორდება და წინასწარ შერჩეულ ადგილას თავსდება ესკიზები. დანადგარი ხურდება სათანადო გრადუსებზე და ხდება პრესის მეშვეობით ესკიზის გადატანა მაისურზე.